განათლებისა და მეცნიერების მინისტრი პატრიარქის საკვირაო ქადაგებას ეხმაურება. საქართველოს პატრიარქმა მანდატურის ინსტიტუტი გააკრიტიკა. მანდატურები კი არ ზრდიან ჩვენს შვილებს, არამედ ენის მიმტანებად აქცევენ. განაცხადა პატრიარქმა. მანდატურის სამსახურის წინააღმდეგ გამოდის განათლების ექსპერტთა ერთი ნაწილიც. თუმცა მინისტრი შაშკინი თავისი პროექტის მართებულობაში დარწმუნებულია. ევროკავშირის კონკურენტულობა აჩვენა, რომ 92% ჩვენი მშობლების თვლის, რომ ჩვენი სკოლა გახდა უსაფრთხო. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი პატრიარქს პასუხობს. ილია მეორე მანდატურებზე საკვირაო ქადაგებისას ისაუბრა და აღნიშნა, რომ მანდატურები ბავშვებს ენის მიმტანებად ზრდიან. ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც კი არ ზრდიან ჩვენ შვილებს, აქცევენ მას. პატრიარქის აზრზე თანხმობა განათლების ექსპერტი თამარ მოსიაშვილი. ის მანდატურის ინსტიტუტს უსაფრთხო სკოლის გარანტად არ მიიჩნევს და განათლების სამინისტროს ალტერნატიულ პროექტს თავაზობს. მასწავლებელი კარგად უნდა ფლობდეს კლასის მართვის უნარებს, ასევე ხაზგასმულია სკოლისა და საზოგადოების თანამშრომლობის მნიშვნელობა, ხაზგასმულია სკოლის ავტონომიურობა. დასმენის იძულებას პრობლემად მიიჩნევს განათლების მუშაკთა თავისუფალი პროფკავშირის ხელმძღვანელი დავით წიქარიშვილიც. მართლა დასმენა საციმართლის თქმა ბავშვს ამისი განზოგადების, ამისი კაფიოდ გამიჯვნის საშუალება არ აქვს. შეიძლება რაღაც თავის ფანტაზია გაასაღოს ხომ ვიღაცაზე დასმენა და ამით ძალიან სარგებლობს ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული მანდატურები. საზოგადოებაში მანდატურის სამსახურის შემოღებამ პირველი ვეთღიდან გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა. სკოლის მასწავლეები ადასტურებენ, რომ დასმენის ფაქტები ხშირია, თუმცა არიან ისეთებიც, ვისაც ამის არ შეჯერა. მე როცა სკოლაში სწავლობდი, ესეთი ფაქტები ხშირად ხდებოდა. ენის მიმტანად არ ვიცი, მაგას არ ვეთანხმები. თვითონ მასწავლებლებმა უნდა გააკოტრონ ეს ყველაფერი. საქართველოში მანდატურების დირექტორის თანამდებობაზე დანიშნვის ფაქტებიც აღინიშნება. 157 სკოლაში მანდატური შორენა ბუნტური 2010 წელს დანიშნეს. დირექტორის თანამდებობები მანდატურებმა 182 და 173 სკოლაშიც დაიკავეს.